როგორ აკონტროლებს საკრებულო მერის საქმიანობას? წარმომადგენლობითი ორგანოს მოვალეობაა გულმოდგინე ზედამხედველობა გაუწიოს აღმასრულებელი ხელისუფლების ყველა ქმედებას და ისაუბროს იმაზე, რასაც ამ პროცესში დაინახავს. თუ ხარ მუნიციპალიტეტის ორგანოებით დაინტერესებული და გსურს იცოდე, როგორ უნდა ჩაერთო ადგილობრივი წარმომადგენლობითი ორგანოს, იგივე საკრებულო საქმიანობაში, ამ ვიდეოში გაიგებთ, როგორ შეუძლია საკრებულოს მერის საქმიანობა გააკონტროლოს. Რა შესაძლებლობები, ანუ მექანიზმები აქვს ამისთვის და რა როლი შეიძლება ჰქონდეს მოქალაქეს ამ პროცესში? Რას ნიშნავს კონტროლი იგივე ზედამხედველობა? Ეს არის საკრებულოს ისეთი ქმედებების ერთობლიობა, რომლითაც ის ამოწმებს, მერი და მისი სამსახურები ეფექტიანად აღასრულებენ თუ არა მის პოლიტიკას და სამართლებრივ აქტებს. ასევე ხომ არ არის რაიმე დარღვევები თუ გადაცდომები მათ საქმიანობაში. რატომ არის ზედამხედველობა მნიშვნელოვანი? გაძლიერდება მერის, ანუ ადგილობრივი აღმასრულებელი ორგანოს და სხვა თანამდებობის პირების ანგარიშვალდებულება ხალხის წინაშე. ეს პირები კანონმდებლობის შესაბამისად წარმართავენ საქმიანობას. ეფექტიანად შესრულდება საკრებულოს მიერ განსაზღვრული ადგილობრივი პოლიტიკა. ხელი შეეწყობა ადგილობრივი ბიუჯეტის წორ და მოქალაქეების საჭიროებებზე ორიენტირებულ ხარჯვას. გაუმჯობესდება მმართველობაზე დაკვირვების და შეფასების პროცესი. გამოვლინდება შედეგები და დაიგეგმება პრობლემების გამოსწორების გზები. ვის აქვს ზედამხედველობის უფლება საკრებულოში? ანგარიშვალდებულ ორგანოებსა და თანამდებობის პირებზე საზედამხედველო მექანიზმების გამოყენება შეუძლია საკრებულოს წევრს, საკრებულოს ფრაქციას, საკრებულოს კომისიას, თავად საკრებულოს და მუნიციპალური გენდერული თანასწორობის საბჭოს. ვინ არიან საკრებულოს წინაშე ანგარიშვალდებული პირები, ანუ ვის ზედამხედველობს საკრებულო? კანონმდებლობით, საკრებულოს წინაშე ანგარიშვალდებულ ორგანოება და თანამდებობის პირებად განეხილებიან მერი, მერის მოადგილეები, მერის სამსახურის ხელმძღვანელები და მუნიციპალიტეტის მიერ დაფუძნებული კერძო სამართლის იურიდიული პირების ხელმძღვანელები. საკრებულო ზედამხედველობის დროს იყენებს სხვადასხვა მექანიზმს, რომელიც გათვალისწინებულია ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში და კონკრეტული საკრებულოს რეგლამენტებში. ამასთან ყველა საკრებულოს ყველა მექანიზმი არ გააჩნია. თუ თქვენ გაინტერესებთ თქვენი მუნიციპალიტეტის საკრებულოს რა საზედამხედველო მექანიზმები აქვს, აუცილებლად გაეცანით თქვენი მუნიციპალიტეტის საკრებულოს რეგლამენტის ბოლო რედაქციას. ეს მექანიზმები პირობითად ზედამხედველი სუბიექტების მიხედვით შეიძლება განაწილდეს. საკრებულოს წევრის საზედამხედველო მექანიზმები. Ფრაქციის საზედამხედველო მექანიზმები. Კომისიის საზედამხედველო მექანიზმები. საკრებულო საზედამხედველო მექანიზმები. Მოქალაქე შეუძლია დეპუტატს ან დეპუტატთა ჯგუფს მიმართოს და სთხოვოს კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით ინფორმაციის მოკვლევა და მოძიება. საკრებულოს წევრის, როგორც მოქალაქეთა წარმომადგენლის შეკითხვები სწორედ მათ ინტერესებსა და წუხილებს ახმოვანებს. საკრებულოს წევრს უნდა გაეცეს პასუხი, თუ ეს ინფორმაცია არ შეიცავს სახელმწიფო საიდუმლოებას. წერილობით კითხვაზე პასუხის გაცემის ვადა ერთი კვირაა და მისი გაგრძელება დამატებით 10 დღით არის შესაძლებელი. საკრებულოს წევრის ხელში ერთ-ერთი ყველაზე ეფექტიანი მექანიზმია ანგარიშვალდებულ პირებთან შეხვედრის შესაძლებლობა. დეპუტატი უფლებამოსილია შეხვდეს მუნიციპალიტეტის საკრებულოს წინაშე ანგარიშვალდებულ თანამდებობის პირებს, რომლებიც თავის მხრივ ვალდებული არიან შეუფერხებლად მიიღონ საკრებულოს წევრი. ამ მექანიზმის მეშვეობით დეპუტატებს უმოკლეს დროში შეუძლიათ აღმასრულებელ ორგანოებთან დაკავშირება და მოქალაქის პრობლემებზე ქმედითი რეაგირება. თუ საკრებულო ჩათვლის, რომ კითხვებზე პასუხის გაცემა საჯაროდ სხდომაზეც სჭირდება, უნდა გამოიყენოს ინტერპელაციის მექანიზმი. ინტერპელაცია პოლიტიკური ინსტრუმენტია, რომელიც საკრებულოში არსებულ პოლიტიკურ ჯგუფებს საშუალებას აძლევს ანგარიშვალდებული თანამდებობის პირისგან საჯაროდ საკრებულოს ხდომაზე მიიღოს პასუხი საზოგადოებისთვის აქტუალურ თემებზე. საკრებულო, როგორც ერთი მთლიანი, ისე მისი ორგანოები პერიოდულად ისმენენ ანგარიშვალდებული პირების საქმიანობის ანგარიშებს. კომისიები აფასებენ შესაბამისი სამსახურის თუ კერძო სამართლის იურიდიული პირის საქმიანობას, იღებენ გადაწყვეტილებას და საჭიროების შემთხვევაში გასცემენ რეკომენდაციებს. ხშირად ეს ანგარიშები საკრებულოს ხდომაზეც განიხილება. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ანგარიშია მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის შესრულების შესახებ, როგორც წლიური, ისე კვარტალური მოხსენებები. ბიუჯეტის შესრულების ანგარიში უნდა დამტკიცდეს არაუგვიანეს 1 მაისისა. საკრებულო ასევე ისმენს წინა წელს განხორციელებული შესყიდვების ანგარიშს არაუგვიანეს თებერვლისა. მერი ვალდებულია წელიწადში ერთხელ გასული წლის საქმიანობის ანგარიში წარუდგინოს არა მხოლოდ მოქალაქეებს, არამედ საკრებულოსაც. საკრებულოს უფლება აქვს მერს რიგარეში ანგარიშის წარდგენაც მოსთხოვოს. თუ კი მოქალაქეები ჩათვლით, რომ მერი ან სხვა მუნიციპალური უწყებები არასათანადოდ საქმიანობენ, შეგიძლიათ თქვენი პრობლემები, წუხილები და შეკითხვები მიაწოდოთ საკრებულოს წევრებს, კომისიებს, ფრაქციებს და მოსთხოვოთ მათ თქვენი კეთილდღეობისთვის ეფექტიანად გააკონტროლონ მერის საქმიანობა. გაუგზავნონ მერს შეკითხვები, მოიწვიონ საკრებულოში და მოსთხოვონ საჯაროდ გასცენ კითხვებს პასუხები. წარმოადგინონ გაწეული საქმიანობის ანგარიში, ახსნან რაში და როგორი ხარჯება ადგილობრივი ბიუჯეტი.
თქვენ ასევე შეგიძლიათ დაესწროთ როგორც კომისიის, ისე საკრებულოს ხდომებს, მიიღოთ ინფორმაცია და ჩაერთოთ ანგარიშების განხილვის პროცესში. მოითხოვოთ პასუხი თქვენთვის საინტერესო კითხვებზე. საკრებულოს წევრებთან შეხვედრის დროს დაუსვათ მათ კითხვები, როგორ ზედამხედველობს ის მერის საქმიანობას და მოსთხოვოთ საკრებულოს შეასრულოს საკუთარი ვალდებულება. დამატებითი ინფორმაცია შეგიძლიათ იხილოთ გზამკვლევში, რომელიც დეტალურად აღწერს საკრებულოს მექანიზმებს. გახსოვდეთ, საკრებულოს მხრიდან ეფექტიანი ზედამხედველობა ხელს უწყობს მუნიციპალიტეტის განვითარებას მოქალაქეთა ინტერესების შესაბამისად.